Occupatsiis khazis mimdebari sopel korchi 30-ze meti ojakhi tskhovrobs. Sopelshi sabavsho baghi mkholot 2012 tsels aresamtavrobo organizatsia Kivitas Georgikam Goris gamgeobis khardacherit gakhsna. Baghi tskhidan 2 saatamde mushaobs da bavshobis qvebasa da zils ver uzrumelqobs. Datsesebulebas amdroistvis ar miezodeba elektroenergia. Mshoblebi baghi standartul mushaobas itkhoven. Gvinda ro baghi iqos standartuli iqos sagamomde da qveba iqos tan. Samusha usate the geyser, the simitor soplis piro, bebshakes out silabelia, shobels bafshiro mokav, sabashobach sheets, rasatse, uke or the dirta to not gai on a shrilly. Emisiki tarashes we took over araris. Damshiriki the bafshu where gods lives, ziliskarish bafshu where gods lives. Kordis alternative bachsul, otsi bafshus momsa horeba shauslia, axas relaps, erti pedagogic out, titis mobalobaskim shoblebi morigeo bitas ruleben. Alternatively, Radgan is a very good thing. He is a very good thing. He is a ჩვენ მშობლებიც და ჩვენც მადლობლები ვართ მაინც რომ უარაობაში როგორც მე ისეთი სოფლებიც ვიცი რომ ალტერნატიული ბაღიც არა აქვს 2007 წლიდან არასამთავრობო ორგანიზაცია კივიტას გეორგიკამ ადგილობრივ თვითმმართველობებთან ერთად 150 ალტერნატიული საბავშვო ბაღი იმ სოფლებში გახსნა სადაც ბავშვებს სკოლამდელი განათლების მიღების საშუალება არ ჰქონდათ ყველა გეტყვით რომ საბავშვო ბაღი არის ადგილი სადაც ბავშვი მიდის სადაც ბავშვი ჭამს სადაც ბავშვი იძინებს ძალიან ცოტა ადამიანი თუ გეტყვით იმას რომ საბავშვო ბაღი არის ადგილი სადაც ბავშვი იღებს განათლებას. ჩვენ ესე თქვა ზუსტად ბოლოდან მიუდეკით ამ საკითხს და ვიფიქრეთ რომ ყველა სოფელში ბავშვებს შეძლების დაგვარად უნდა ქონდეთ. Შანსები იმისა რომ უკეთესი მომავალი ქონდეთ ამისათვის აუცილებელი არის სკოლამდელი განათლების მიღება. Alternatively, ბაღების ნაწილი ადგილობრივებს ამ დროისთვის სტანდარტულ მომსახურებას თავაზობს. Სოფელ დიცის თემის წარმომადგენელი ამბობს, რომ მომავალ წელს სოფელ ქორდის საბავშვო ბაღი სტანდარტულად იმუშავებს. გეგმა შედგენილია საბავშვო ბაღის აგერ იმის წინ დგევართ, აქ მოშენდება და პროექტი გაკეთებულია და გვირდებია რომ შემდგომიდან დაიწყებ მშენებლობას. Მურმან ბადაშვილის თქმით, ბაღის გაფართოების ხარჯები ბიუჯეტში ჯერჯერობით გათვალისწინებული არ არის.